გერმანული მოდელი ეს კიდევ ერთი კანონპროექტია, რომლის განხილვა წინამოწვევის აჭარის უმაღლესმა საბჭომ დაიწყო, თუმცა ახალმა შემადგენლობამ განხილვის გაგრძელებაზე უარი განაცხადა. კანონპროექტის ინიციატორები დოკუმენტის მნიშვნელობაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ მისი დამტკიცება და განვლილი არჩევნების აღნიშნული მოდელით ჩატარება კეთილინების შემთხვევაში წინამოწვევის მიერაც სრულების შესაძლებელი იყო. რატომ არ აღმოჩნდა მზად ახალი მოწვევა კანონპროექტის განხილვის გასაგრძელებლად? მმართველ გუნდში იმ მიზეზებზე საუბრობენ, რამაც მათი უარი განაპირობა. დეტალები მომდევნო გამოშვებაში. Ლოგიკური იყო, რომ ესე იგი კანონპროექტზე ითქვა უარი, იმიტომ რომ ინიციატორები გახდით ფორუმელი მერაბ ბაბაშიძე და მე. არც მაშინ იყო დიდი მზაობა ამ კანონპროექტის განხედვისა და მიღებისა მითუმეტეს და ბუნებრივი ამ პირობებში, როცა უკვე კონსტიტუციური მართველობა აქვს, როგორც საქართველოს პარლამენტში, ასევე აჭარის პარლამენტში, არის, არ უნდა დაუბრუნდეს ამ კანონპროექტს, რომელიც მიღების შემთხვევაში იძლეოდა შესაძლებლობას, რომ ჩვენ მიგვეღო უფრო მრავალფეროვანი, უფრო ჭრელი, უფრო ევროპული ყაიდის პარლამენტი. Და არ მიგვეღო ის, რაც მივიღე დღეს ორივე, ასე ვთქვათ, პარლამენტში, მე გულისხმობ კონსტიტუციურ უმრავლესობას ერთი პარტიის მხრიდან. ველოდებით ყველაზე მთავარი საარჩევნო სისტემის რეფორმას, როგორც წესი პოლიტიკური განაცხადება, მათ შორის ქართული ოცნების მხრიდანაც არის საარჩევნო სისტემის რეფორმასთან დაკავშირებით და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს ფრაგმენტულად ვთქვათ, უმაღლესი საარჩევნო საბჭოს არჩევის წესთან დაკავშირებით არ მიგვაჩნია მთლად მაინცა და მაინც ესეთი, როგორ გითხრათ, ნორმალურად ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი იქნება, თუ ჩვენ დაველოდებით იმ შეთანხმებას, რომელიც იქნება პოლიტიკურ ძალებს შორის და რის საფუძველზე და შემდეგ დაიწყება საარჩევნო სისტემის რეფორმა და მეორე გერმანულ მოდელთან დაკავშირებითაც გეტყვით, რომ არ არსებობდა ერთიანი პოზიცია პოლიტიკურ ძალებში.